ბოლო სამი თვის განმავლობაში ინტერნეტი საქართველოს მოსახლეობის 65% იყენებდა, უფრო სწორად ამ დროის შუალედში გამოუყენებია. 1.3%-ზე ინტერნეტი სამ თვეზე მეტი ხნის წინ აქვს გამოყენებული და 34%-ს საერთოდ არ ქონია ინტერნეტთან კავშირი. აი ესეთი არის სტატისტიკის სამსახურის კვლევის უმობელი შედეგები, რომელიც 2018 წლის ივლისის პერიოდს მოიცავს. დამაიმედებელი შეიძლება ტემპები დიდად არ იყოს, მაგრამ მოსახლეობის წილი, რომლებმაც ინტერნეტის ბოლო სამი თვის განმავლობაში ისარგებლებს, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4.3%-ით არის გაზრდილი. ამასთან ინტერნეტს მამაკაცები უფრო ხშირად იყენებენ, ვიდრე ქალბატონები. კაცებში ბოლო სამ თვეში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი 65%-ია, ქალბატონებში 62%. ქალაქში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი მაღალია, 75% აჭარბებს, აი სოფლებში 50%-იც არც კი არასრულ. სოფლებში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი ბოლო ერთ წელიწადში 4.7%-ით არის გაზრდილი, ჯამურად 4-ით. კი საქართველოში შემცირებულია იმ მოსახლეობის წილი, ვინც ინტერნეტს საერთოდ არ იყენებს. ამასთან ინტერნეტის ყოველდღე, ან თითქმის ყოველდღე მოსახლეობის 90%-ამდე იყენებს, რაც წინა წელთან შედარებით 3.8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქართველოში ინტერნეტით უზრუნველყოფილი შინამეურნეობის წილი 70%-ია და სხვათაშორის წინა წლის კვლევასთან შედარებით ეს შედარებით შემცირებული მაჩვენებელია, დაახლოებით 0.8-0.9%. ინტერნეტით მოსახლეობის ყველაზე დიდი წილი მოხმარების კუთხით არის თბილისში 85.5%, შემდეგ მოდის აჭარა 80.3% და სამეგრელო ზემოსვანი 66%. ქალაქში კომპიუტერი შინამეურნეობების 78%-ზე მეტს აქვს, ხოლო სოფლად არასრული 51%. კომპიუტერ საქართველოში ყოველდღე, ან თითქმის ყოველდღე მოსახლეობის 82.3%-ი იყენებს. არანაკლებ საინტერესო და სიმპტომატიურია იმის გააზრება, თუ ვინ რაში იყენებს ინტერნეტს საქართველოში. საქართველოში ინტერნეტს მოსახლეობის 92.4%-ი სოციალური ქსელის მოხმარების მიზნით იყენებს, აბატონო. ასევე ინტერნეტის გამოყენების მიზნებს შორის მაღალია ონლაინ ახალი ამბების კითხვაც 52.5%, ელექტრონული ფოსტის სარგებლობისთვის მაჩვენებელი 51%-ია, ხედავთ ჯანმრთელობის მოსახლეობის 51.6%-ი ინტერნეტს ჯანმრთელობის საკითხებზე ინფორმაციის მოსაძიებლად იყენებს. საქონლისა და მომსახურების შესახებ ინფორმაციის მოსაძიებლად ინტერნეტს 30.8%, სამუშაოს ინტერნეტში 20% ეძებს, ინტერნეტ ბანკინგის სარგებლობისთვის ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი 26.1%-ია. წინა წლის მონაცემებთან შედარებით ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი თითქმის ყველა სფეროში გაზრდილია, თუმცა მაგალითად აი ელექტრონული ფოსტის შემოწმების მიზნით თუ გასულ წელს ინტერნეტს 52.5% იყენებდა, წელს ეს მაჩვენებელი 51.9%-ამდე შემცირდა. სხვათაშორის სოციალური ქსელების გამოყენების მიზნით ინტერნეტს ყველა ასაკობრივ წრილში მაღალი მაჩვენებელი აქვს. აგერ რომა ბადალიანი, ჩვენი ერთგული და საქმიანი პარტნიორი, სულ ასაკობრივ წრილში მეკითხება და აგერ პასუხით ჩემო რომა. 15-დან 29 წლის ასაკის პირებში 95.7%, 30-დან 59 წლამდე პირებში 99.7%, 60 წელზევით 70.8%. ეს კი ბიზნეს და სავაჭრო სექტორში დასაქმებულებს განსაკუთრებით დააინტერესებს. ოფიციალური რიცხვები ადასტურებენ, რომ საქართველოში ინტერნეტით ვაჭრობის მაჩვენებელი იზრდება. და სტატისტიკის მონაცემებით 15-ზევით ასაკის მოსახლეობის 20% შეუძენია ან შეუკვეთია ინტერნეტის და საქონლის მომსახურება ინტერნეტის მეშვეობით. გასულ წელს ეს მაჩვენებელი 16.7%-ი იყო, ხოლო 2016 წელს კი 18.6%-ია. 2018 წლის ივლისის მონაცემებით ინტერნეტ ვაჭრობას უპირატესობას ქალები უფრო ანიჭებენ 21.8%-ი, ვიდრე კაცები 19.3%, და ქალაქში ინტერნეტ ვაჭრობით მოსახლეობის 25% სარგებლობს, ჩემო ბატონო, ხოლო სოფლებში არასრული 10%. ამასთან ინტერნეტ ვაჭრობის ყველაზე დიდი წილით 15-დან 29 წლამდე პირები გამოირჩევიან.